Unda şefle corobepine mogreţie pina activuri axal dazrtebi, bevam telebi CFC-t hotlel. Nadzaladevis rayonshi mosakhleobas kommunaluri davalianebis chamoceras pirdebian. Ak chamoyeres natsionaluri mozdrobis tsevrebma da khalks mostkhoves kvitrebi. Mogvetsit kvitrebi da zvel davalianebas mogvetsit. Kas tu ara am dapirebis ukan qopili gubernatori romelits telashchi kommertsiul direktorat dainishna. Baton Zurab, șemiz mieci autoalor, ruse pe mola parte de șede de iaz. Baton Zurab. Rahteba Tela și Romlis acția ta s-a muzat hutmet procent rusului sahamtipo compania Inter Rao Esi Flops. Rusul Rao și comerțul director a Sakartvelos Heli Suplebis Hopili Magal Cinosani Zurab Arsoșuli a Danișnului. Isaris energeticis ministris Hopili Muadgile și Dakal și prezidentis Hopili Rțumnebuli a se vepina asta sa ministru sa deși nagan sacme de sa ministru sa Hopili Tanam Șomeli. Seriozul e ciob sa cenzi ispactitrom. Tbilisi subnev și Tela si sahelit mosahloba sa electroenergiis valebis ceamut era spirdebian. Comunalul Gada sahadebis davalianebas Naționalul Rimozdraubis m-am hrepsus tom reben. Lutkenis da sahleba și mțhovreb, Naționalul Rimozdraubis eurebi electroenergiis davalien ebi ciamoțera spirdebien. Am isat usisini mholo, Denis davalien ebi spuitrebs da pirat molna cemepsit hoven. Am informația smet hriartan, tavat mțhovreb lebi hoebien. Ak ciamoieres Naționalul Rimozdraubis eurebma, da halx mțhoves kvitrebi. Mogocit kvitrebi da zvel davalien ebas mogosnit. Risanat slot? Nu, albat, hmebi sanat slot. Nu am ori azi are aho. Mi-i da ut hariu. Ce nu, ne gat le uhmas. Polu, te nișu kiro. Ce am usat ce li gen? Mers ce am ricit. O, da, i cromi ar, mi-e uci mi-a ce uci. Sadu nu am ecuide. Nu aș ia. Albat s-a dat și ce am. Da, dar ia te ești ia super. Telas. Lotkinele bicoabian rom electroenergiis garda mat tsqlis davalianebi chamozerasas dapirdnen, tumsa am sakitxze garantiebi ar miutsiat. Movipikrebto, როგორც იმ ვიღაცამ თქვა ნაცმოძრაობის წევრმა, და არ არისო გამორიცხული, წყლის დავალიანება ჩამოგაწეროთ. დავით არაბიაშვილმა ნაციონალების ედირეწოდებული საჩუქარი იმ უბრალო მიზეზის გამო ვერ მიიღო, რომ ის ნაციონალების ამორჩეველი არ არის. კომპანია თელაში დავალიანების ჩამოწერის შესახებ ინფორმაციას ჭორს უწოდებენ და კატეგორიულად უარყოფენ, ხოლო ზეპირ ინფორმაციას გვაწვდიან ბოლო დროინდელი საკადრო ცვლილებების შესახებ. ვიდასტურებენ, რომ 18 ივნის თელასის კომერციულ დირექტორად ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი სახე ზურაბ არსოშვილი დაინიშნა. Როგორ აღმოჩნდა ყოფილი გუბერნატორი კომპანიაში, რომლის 75%-საც რუსული კომპანია Inter Rao Esi ფლობს, 25%-ს კი საქართველოს ხელისუფლება აკონტროლებს. Ბატონ ზურაბ, როგორ დაინიშნეთ რუსული კომპანიის მართვაში არსებული თელასის კომერციულ დირექტორად? Ბატონ ზურაბ, შემიძლია ჩავთვალო, რომ რუსებთან მოლაპარაკების შედეგია ეს? Ბატონ ზურაბ. Თბილისის ენერგოგამანაწილებელი კომპანიის თელასის კომერციულ დირექტორად დანიშნასთან დაკავშირებით ზურაბ არსოშვილი კომენტარს არ აკეთებს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერები კი ხელს Inter Rao Esi-ს მფლობელობაში არსებული თელასისკენ იშვერენ. ვერ გეტყვით, ეს ინფორმაცია შეგიძლიათ გადაამოწმოთ ამ კომპანიასთან და შესაბამისად ამის შემდეგ თავადვე გააკეთებენ ალბათ. თელასის კომერციული დირექტორის თანამდებობაზე დანიშნამდე არსოშვილი საქართველოს ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის მოადგილე იყო. სხვადასხვა დროს იყო პარლამენტის წევრი, ეროვნული გვარდიის დეპარტამენტის უფროსი და შიდა ქართლის გუბერნატორი. Rusul Raoshi, cartoli Magalchinosnis, danishnua droshi emtkhova Moskovis mimart Saakashvilis ritorikis shetsulas. Rusatis mimart kartul sakhmtipos mtruli damokidebuleba ar aks es fraza. Sakartvelos prezidentis bolo ganzkhadebshi khshirat ismis chtiloel mezobeltan urtiertobis datvobis shesxeb politikur ganzkhadebas sakartvelos prezidenti amjirat saartashorso forumze aketebs. Gzavnili asetia rusetan damokidebuleba saokupatsio jarebis gaqvanis shemdeg daregulirdeba rats maleve unda moxtes. Jer kidev erti tvis tsin Saakashvili saarchevnot rusuli samkhedro tavdasmis shesadzreblobaze საუბრობდა. Gazi,
Rusetan Keti Mazobluri Urtiatovis politica, Mihail Saakashvili stuis samkhrivia da mas sapasukho nabijebi unda moqvos. Soplio savaqro organizatsiashi gatsevrianebis mkhardacheras, uvizo rejimsa da elektroenergiis eksport Sakartvelos prezidenti vitarebis shesasvlelas sakmaris pirobat miichnevs. Ორმხრივი ურთიერთობების შესაძლო დარეგულირების შესახებ პრეზიდენტმა მორიგი განცხადება შავი ზღვის ეკონომიკური თანამშრომლობის სამიზნე გააკეთა. Როდესაც რუსეთი გაიყვანს თავის სამხედრო ძალებს საქართველოს ტერიტორიებიდან, რაც აუცილებლად მოხდება, მაშინ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობა ძალიან მალე დარეგულირდება. გონია, რომ ეს იმაზე გაცილებით სწრაფად მოხდება, ვიდრე ვინმე წარმოუდგენია. Პრეზიდენტის განცხადება შეფასებები უკვე მოჰყვა თბილისში. Ekspertebi ganmartavi rom Mikhail Saakashvilis gzavnili khelisuflebis shida da sagareo konjunkturit iqo nakarnakhevi da is realobis gan shortskas. Kartul mosakhleobashi sheidleba damajerebeli es faraza es ganqobileba arigos. Ertis mkhriv rusetan ketel ganqobili urtertobistvis mzatkhar da meores mkhriv rusetis katsoba sabraleb rusul pul sabraleb shen politikur oponents. Da am motivit, da am formulit, Putinis agentebi harto, echubebin, shenim omkhreebi, mis momkhreebs. Ivanishulze laparago. Saqiroebis mikhedvit, agresias tsvlian, ashe tvkot, ketelganqobas. Tsusul tsotakhnis tsinad ganatskhada, kho, prezidentma Rigashi vizitis dros, ro iselodeba Rusetis agresias oktobershi Sakartveloshi. Prezidentis განცხადებაში აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დეოკუპაციის ვადების განზოგადებას სწორ პოლიტიკურ ნაბიჯად მიიჩნევს ექსპერტი გიანოდია. Თუ პრინციპულად არაფერი არ შეიცვლება და რუსეთი პრინციპულად სხვა ტიპის ქვეყანა არ იქნება, ან ყოველშვაში პრინციპულად სხვა მიმართულების ხელისუფლება არ მოვა რუსეთში, მანამდე მე პირადად არ ველი რომ აფხაზეთის დეოკუპაცია მოხდება. Ჩრდილოელ მეზობელთან ურთიერთობის დათმობას საქართველოს მთავრობა ბოლო დროს აქტიურად ცდილობს. Rusuli სამომხმარებლო ბაზრის მიმართ პრემიერ-მინისტრმა აზრიც კი შეიცვალა. 6 წლის წინ დახურული სავაჭრო სივრცის ათვისება ხელისუფლებისთვის დღეს ისევ მთავარ ეკონომიკურ მიმართულებად იქცა. Დაკვლავი მის შესახებ როგორ აგროვებს ნაციონალური მოძრაობა მხარდამჭერთა სიებს, რომელთა შედგენასაც ადგილობრივი ხელისუფლება საჯარო მოხელეებს ავალდებულებს. მეცხრე არხის ლანჩხუთის ბიურომ მოიპოვა დოკუმენტი, სადაც მითითებულია, ვინ რამდენი მხარდამჭერის შეგროვება მოახერხა. Მეცხრე არხის რესპონდენტი ამბობს, რომ სიების შედგენა გურიის მხარის გუბერნატორს რეგიონული განვითარების მინისტრმა მარამაზ ნიკოლაიშვილმა დაავალა. თავის მხრივ კი რწმუნებული ანალოგიურ დავალებებს მუნიციპალიტეტის გამგებლებს და საკრებულოს თავმჯდომარეებს აძლევს. Იყავით ჩუმად და გაუფრთხილდით სკამებს. Ასე მოძრაობს თანამშრომლობა ლანჩხუთის გამგებელი დახურულთა თვირებზე. Იყავით ჩუმად და გაუფრთხილდით საკუთარ სკამებსა და თანამდებობებს. Გამგებელმა ერთ-ერთ თათვილზე ისიც თქვა, რომ ჭკვიან მოხელეს, რომელიც არ არის ჩემი მომხრე, სულელი და ჩემი მომხრე მირჩევნია. ლანჩხუთის გამგეობის თანამშრომლის თქმით, მუნიციპალიტეტის გამგებელი გიორგი გოგუაძე თანამშრომლებთან ფარული შეხვედრების დროს გაცილებით კონკრეტულ მითითებებსაც იძლევა. Ჩვენ უნდა შეგვეგროვებინა სიები, ჩვენი მომხრე ადამიანების, ეს იქნებოდა ათათკაციანი სია თუ აქტივისტების სია. Ასევე უნდა შეგვეგროვებინა, მოგვეძიებინა აქტიური ახალგაზრდები, ცნებამდელების სიებს ითხოვდნენ და ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ითქვა ამ თათბირზე და რა დირექტივაც იყო, ეს არის ოპონენტთა აქტივობის შესახებ ინფორმაცია. Მსგავსმა დავალებებმა გურიაში შედეგი უკვე გამოიღო. ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის ხუთ სოფელში საჯარო მოხელეებმა მართველი გუნდის მხარდამჭერების თითქმის 1000 კაციანი სია უკვე შეადგინეს. სიებში მოქალაქეთა ვინაობასთან ერთად მათი პირადი მონაცემები და საკონტაქტო ტელეფონებია მითითებული. პასპორტები რა თქმა უნდა ყველას თხოვენ და მე არ მომთხოვდნენ? მოითხოვენ პირადების მოწმობა და დაწერენი დედა 84 წლის სია 3 დაუწერენ, ესე იგი ღრმად მოხუცებული. ესე იგი მოვითხოვთ გადასატან ხუთს. Და მე და ჩემი და მაგრამ ჩემი და ადგილზე არ იმყოფებოდა და ჩემ დას არა აქვს აქტირადობის მოწმობა და პირადობის მოწმობის გარეშე იმის აღრიცხვა არ ჩავდარებით. ხوار უკითხიათ მისაძლებთ ხმას? არავის ამის უფლება არ აქვს. კითხვა მასეთი პირდაპირობით არისო დასმული, მაგრამ ეხებოდა მაგას და მე გავაფრთხილო რომ ეს არავის საქმე არაა. ლანჩხუთის გამგეობაში ფარულ შეხვედრებზე არაფერს ამბობენ. კითხვებზე პასუხის მიღება იქ მხოლოდ წერილობით არის შესაძლებელი. ფარულ შეხვედრებს გურიაში უკვე მეორე თვეა მართავენ. სპეცდავალებების მიცემის ფარული აუდიო ჩანაწერი მეცხრე არხის ჟურნალისტმა შორენა გლონტმა გასულ თვეს მოიპოვა. რეპორტაჟი ეთერში 24 მაისს გავიდა.
Sofal Mereci Mahtar Helchartul Dapiris Pirebas, guvernatorul Unevlia Ariareba Mokwat, sudi pacti, ce nimic ridani, uarșe, izleba Dapiris Pireba, ampraza și da carci prezent, istunebulisa agent, o impot, hrastan sau brisa sambopsta, pacto briva da Ariarebsom, Dapiris Pirebis inspiratorul Bihelis Suplevis Aromat Gelebiunen, prezent istunebulit dres mediastan sau bar stau sari de stat, hadepsom, misinat cu amiare sorat gaiges. Mașem de grad și de cartul și coaliția cartului Otsnabis liderii Mosahlobastan Shehvadras, Mismam Hrebsada, Naționalul Rimozrobist, Armamat Ganapșorist, Apiris Pireba Mokwa, infotra jurnalist, Ema Regionis, guvernator Gheorghi Tatișulz, Gorși, Naționalul Rimozrobist, oficist în Miagnes. Tasonebis Mosurne, guvernatoris comentarii Martol Gunci განსხვავებულ ადესმით. Ხელისუფლება მიიჩნევს, რომ ტატიშვილის აღიარება სინამდვილეში სულ არის აღიარება და პასუხისმგებლობის მთელი ტვირთი ოპოზიციას ეკისრება. Ეს ყველაფერი უკავშირდება იმ პარტიის აქტივისტების ქმედებას, რომლებიც იქ ჩასულიყვნენ, ძალიან გამოწვევად იქცეოდნენ და აგრესიულად იქცეოდნენ, ამიტომ ალბათ შეიძლება რა მოყვა ამას, მე მგონი ყველამ ნახა და შესაბამისად საკუთარ პარტიაში უნდა ეძებოს ყველამ ის ადამიანები, ვინც ხელი შეუწყობს თავს საუბრებს. ხელისუფლების ლოგიკის ალოგიკურობაზე საუბრობს ქართული ოცნების წევრი თინა ხიდაშელი. Ის მიიჩნევს, რომ რეგიონის მმართველის გულგრილობა ზოგადად ხელისუფლების პოზიციას გამოხატავს. Როდესაც შენს რეგიონში ესეთი რამ ხდება, ასეთი მასშტაბის ძალადობა, მე მგონი, რომ გუბერნატორი ცოტა უფრო ადეკვატური უნდა იყოს, რაღაცა წამოწოლილი მშვიდ პოზაში, ვითომ არაფერი არ ხდება. Ნუ ფიქრობ, დასვენების დროს გუწფელობის შემოტევა ჰქონდა. გუშინდელისგან განსხვავებით, დღეს რეგიონის გუბერნატორმა მედიასთან ურთიერთობაზე კატეგორიული უარი განაცხადა. Ratom მიტყუება შინაგან საქმეთა სამინისტრო, ვინ მონაწილეობდა რეალურად მერეთის ხელჩართულ ჩხუბში. შსსს-ის საგანგებო სიტუაცია და დეპარტამენტის გორის რაიონის სამსახურის უფროსი და მისი თანამშრომლები, ასევე გამგეობის თანამშრომლები, საკრებულოს ნაციონალი ყოფილი დეპუტატი და გამგებლის ყოფილი მოადგილე, სოფლის რწმუნებული, ყველა მათგანი ამოცნობილია. Ამ ფონზე კი დღეს შინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ განცხადებას აკეთებს და ამტკიცებს, რომ სამინისტროს არცერთ წარმომადგენელს დაპირისპირებაში მონაწილეობა არ მიუღია. Სახელმწიფო მოხელეების გარდა ჩხუბში მონაწილეობა სპორტმენების იღებდნენ, მათ შორის მობილიზებული ხალხად წესების გარეშე მებრძოლებიც. Ლევან ბიძინაშვილი, საკრებულოს ყოფილი დეპუტატი, ნაციონალური მოძრაობის მერეთის კოორდინატორი, გამგებლის ყოფილი მოადგილე, გორის მუნიციპალიტეტის გამგეობის ეკონომიკური სამსახურის უფროსი. Იმას, რომ მერეთში მომხდარი დაპირისპირების ერთ-ერთი მონაწილე გორის გამგეობის თანამშრომელია, გამგეობის თანამშრომლებიც ადასტურებენ. ბიძინაშვილი, რა გმიშო? სტატისტიკის გამყოფილებაში. Ანუ თანამშრომელია გამგეობის? ბაჩო პავლიაშვილი, გორის გამგეობის თანამშრომელი, ყოფილი სპორტსმენი, მოჭიდავე. თანამშრომლებისგან განსხვავებით, ლევან ბიძინაშვილისა და ბაჩო პავლიაშვილის მერეთის ინციდენტში მონაწილეობას უარყოფს გორის გამგებელი. გამგებლის მოადგილეს კი ინციდენტის შესახებ არც მენია. Კითხარი ერთი კომენტარი რო არა ყოფილა, დავამთავრე მეტაფორა. არ ვიცი, მეს ტელევიზიით ვნახე ვინაცვალე და ჩემი საქმე ეგ არ არის. ჩემი საქმე ხლა არის შემოვიარე ქალაქში, რაც პროექტები მიმდინარეობს. შეგიძლია თქვენს გახვიდეთ, ეგეც საჩვენოთ, ყველაფერს სულს რო აჩვენოთ, ეგეც შეგეძლია დაჩვენოთ. კახაბერ ლომიძე, შიდა ქართლის საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის უფროსი. ელდარ ელბაქიძე, შიდა ქართლის საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურის თანამშრომელი, ყოფილი სამხედრო პოლიციელი. მერეთში მომხდარი ინციდენტის შესახებ შიდა ქართლის საგანგებო სიტუაციათა მართვის სამსახურში საუბარი არ სურთ. Არც კახაბერ ლომიძე და არც ელდარ ელბაქიძე მთელი დღის განმავლობაში არ გამოჩენილან. ჩვენ კომენტარებს არ ვაკეთებთ რა. არა, კომენტარი რავი, გამორთი, გამორთი. შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტის ხელმძღვანელი უცხების თანამშრომლების მერეთის ინციდენტში მონაწილეობას კატეგორიულად გამორიცხავს. Ამ ძალიან არასასიამოვნო ინციდენტში სამინისტროს არც ერთი თანამშრომელი არ მონაწილეობდა. შესაბამისად ამ კატეგორიულად ვლაპარაკობთ, არ ვიცით ვინ არის სამსახურში. აქ ჩვენ თანამშრომლები არ არიან. მაშოლებისა და გორის რაიონის გამგეობის თანამშრომლების გარდა ადგილობრივების ინფორმაციით ინციდენტში სპორტსმენებიც მონაწილეობდნენ. გუშინ მერეთში მომხდარი დაპირისპირების შედეგად 10 ადამიანი დაშავდა.
și ne găsește să ministru mutchi adamiani de acava. Jurnalistul Vizdevna și Nagan Sakmeta Samnis Rostanam Shonlobis Mier, Real Tevis Kamerit, Piri Romelic, Kitrov, Soms, Aristuara, Metri, Arhis, jurnalistii Ocinovis, Presam Sahuris, Tanam Shomeli, Tavadari și Nagan Sakmeta Samnis Rost Presam Sahuridan, Izgada Rebulia Poliției Spetsformit, Gori, Telavi, Zugdidim, Telidris Ganoloba și Metri Arhis Regionul Jurnalistev, Real Tevis Microfonit Gadam Rebic Gupevida, Obienda Ucna, Orkitrov, Susuan, Magaltat, Ramdenia, Mati Helpasian, Romel Rajon și Vistarat Gens Kartul Ocinova majoritarat și Nagan Sakmeta Samnis Romedis Mus. Și obis chiar și astăzi dau parom metodele gădăvita. Telecompania Metzger și jurnalistii din Gazgansa au trecut în urmă de bisericii mușaobnen. Chiar regionalul corespondent Debs, Sugdici, Kutaisi, Gorsa, Telavši, Gadam Rebic, Gupevi, Dahvodnen. Matinatele telecompania Real TV slogoti, Natalie Kovelguari mai identificare belinistă. Răscă Saida doar. Saida. Metre arhide. Ara, teritoriul ăsta, a trebuit de zugdidis biuro. Milne baș mi dihar holme sad me. Vai me, miu divar zostat. Milne distanhevi da isi ga. Acmia, me uaketeb chem sakmes, me khu ar modivat tkuentan da argelaparakebit, rasakeb. Me chem sakmes uaketeb da tkuen ra upleba gakda, ras modihat, ras melaparakeb. Ai rău, tot ce dacă sunt așa gizlega, am sepa să fie majoritari, vin ghe coleva. Me vinu n-am caudat, ca tu jurnalisti uar, me politicos si huara uar, vinu n-am caudat, ca tu medii da ichit, ca s-a dat sa ciru uar. Adamiane Biromlebi, ceni reportii ore bis mușau basigeb, din jurnaliste Biromari, când mati și echit huebit smoți mops. Am ne nimeni madgani cu escua sa mușau gare moși, telecompania Metzri Arhiz de Caucasie, Sarkiv și Movizie. Elita Bungit Singa, și sore bis Adamiane Bicianan, Vinzgestav jurnaliste bădasarele. Oamenii sunt scăliți la procesul ușor obisnuit, dar specialul report mi-a biat suiat. Dar țărit, poliții expresam sahuri. Rați că agete să realtivis microfone bit de camere bit. Arciurul poliției este în amșirom lebmac, ideea este la dasturi. S-a împact, rom tres realtivi, și ne-a găsit câte s-a ministruat, dar scoasa helsul mediat, matita în amșirom lebmac. Telecompania Metzger Archid, Șinegan Sakmeta Saministros, dacă urmează biserica de arti obiecte ar copila. Zalovani utre bispe sam sahuris obiectiv și sa informație portal infotrastan am șomlebit smocnen. Romleb material TV jurnaliste și Șinegan Sakmeta Saministros operatorii amoițnes. Operatorul Romelic Masahta, Esaris, Șinegan Sakmeta Saministros, presam sahuris operatorii, David Michelace, Romelic, Mușops, operativul Gadagebebs. Gezdilidan, telecompania Metzhriachis, regionaluri, corespondente Bishinagan, Sakmeta Saministros, Presam Sahuris, Gansa Kutrebuli, Dakuirubis, Pesmușaobden, Adamianebi Romlebis, Dreschuans, Reporti Orepsi Hebden, Amșenobași, Beur Jurnalist, Presam Sahuris, Rangșit, Hirat Guinahaus. Საქართველოს ყველაზე ახალი ტელევიზია და ქართული მედიის თავისუფლების უჩვეულო ეპიცენტრი მეცხრე არხი ჰერალდ ტრიბუნის ყურადღების ცენტრში მოხვდა. ავტორი არხ სახიფათო ყუთს უწოდებს გაზეთის საქართველოში მიმდინარე მოვლენებს ეხმაურება და ყურადღებას მედიის თავისუფლებას და მასკერის პრინციპების ამოქმედებაზე ამახვილებს. მეცხრე არხი ეთერში აპრილში გავიდა და თითქმის მაშინვე მისი და გლობალ ტივის მუდმივი დევნა დაიწყო. აზიანებდნენ მეცხრე არხის აღჭურვილობას, მის რეპორტიორებს კი ხსდევნიდნენ. გლობალ ტივის ბოიკოტი გამოუცხადეს და უჩივლეს. ერთ-ერთი მისი თანამფლობელი დააკავეს. Ახლა მის წინააღმდეგ კრიმინალური გამოძიება მიმდინარეობს. ქვეყნის ორი ყველაზე დიდი ტელეარხი, რუსთავი 2 და იმედი, სხვა არაფერს წარმოადგენენ თუ არა სააკაშვილის კომერციულ რუპორტს, წერს ჰერალდ ტრიბუნი. გავლენიანი გამოცემა ასევე წერს, რომ სააკაშვილის მთავარი მოტივი უფრო თავდაცვა, ვიდრე მედიის თავისუფლება. Când ocupăm metrul 900, ce nimic nu se va schiuzi de radio ținut de FM 88. Cartul grupis de cartul bank este acum de bolii acțiune. Cartul ținut de juriste a atacat bramerom nu mai bank maștul de bisericii este mai șeic una, dar mișic medeba dana șaulis nici nu șeic sau. Muhtine tuare bramerom nu mai bank ma canonis interpretirea de rășeizele bamo cu este acum de bas.
Bizina Ivanishvili, Kartubankis dafuzrebeli, 4 companii, beneficiar mesakutre orme isamde iqo. Da shemdeg ki aktsiebis shuls Ute Ivanishvils gadauforma. Aghsrulobis biuro beneficiar sakutrebaze garigebes batilatsnobs, radgan mati ganmartebit Ivanishvili valdebuli iqo garigebis shesakheb eronuli bankistvis etsnobebina. Sore damargumentit daaqadaga aghsrulobis biurom Kartu jgupis da Kartubankis aktsiebis 100%. Tumsa kanoshi romelsats biuro iqrdnoba tseria rom shesoperisobis deklaratsiis saagentoshi tsardgena tsilis mesakutris valdebuleba da ara beneficiar mtlobelis. Nișnolovani țilis arz gam spisebels, ta arcemdzens, armul martav serunului bankistvis, ta șesabamisat, ca un dublubis mihedui, ta arnișnului garigeba, ituleba imperativulat batilat. Erunului bankist mir, sa arsurogul biurostui smica bebuli informația, ari sitroe, ta isavara udut, ari șegne bulat gagetebuli. Mă ured gresul ca uzanit, pasul cu zeta zeta mișuva țerierul. Batonul Bizina Ivanishvili, ara aris cartuș cu pisacție, bisplobeli. Canonis Mihedu, dacă te-ai bulicone, bisa exporta șefa se vede aukcionze, gata ne ertitui svada și hteba. Da, unda gait anon aukcionze, rodesat zbuneba și arar se voz documenti, amunat sa erit, kvat satana do reestre vidan, sadat stada stura bulicneva iz pakti, rom vizina Ivanishvili, aris an kartuj gupis, an kartu bankis akcionari. Juristeps uchuala de choneba tisit rom aghsrulebis biuros khonebis aghtsarisa da daqadaqebis aktshi mititebulia rom aghmsrulebelma khonebis aghtsara da daqadaqeba 15 tsutshi ganakhortsiala. Boniurulat adamias tu ki is jerovani gulmodginebit miudgeba sakmes ames qolaphris gaketeba ar sheudlia. Kartuli etsnebis tsarmadgenebis gantskhadebit daqadaqebuli khoneba Bizina Ivanishvilistvis dakisrebuli jairemis odenobas bevra daghemateba. Varaut camutkiro, hucerat cerda, șeileba, mecerat ski, agemateba, es, jarimis odenobas. Banki kartus akciebis 100%, kartus jgupis 100%, da progres bankis akciebis 21,7%, saapelatsio sasamartlos mier dakisrebuli jarimis gadauxtelobis gamo daaqadaghes. Tbilisi sakhalako sasamartlom koalitsia kartuloznebashi shemoval politikur partiebs 2 milion nakhivari laris jarima daagisra. Mosamartlem dghevandel khdamaze mkhod kontrolis palatis shuamdgomloba daakmaqopila kartuloznebis advokatebi sakhalako sasamartlos gadaqotlebas aritanxmebian da 48 saatis vadashi saapelatsio sasamartloshi gaasachureben. Tbilisi sakhalako sasamartlom koalitsia kartuloznebashi shemovali 6 politikuri partia 2.383.018 larit daajarima. Sasamartlom dadgenilat miichnia iseti faktebi, romlebits mas tavat ar gamouklevia. Aramed daeqno sva sasamartlos gadaqotilebas, romlis khareebs natsili daajarimebuli pirebisa saetut ar tsarmoadgenda. Gadaqotileba Tbilisi sakhalako sasamartlom kontrolis palatis ganchadebis sapuzvelze miigo, sadats natkhvamia rom kompania management servisma sakutari sakhsrebit daikirava da daakhloebit 500000 laris saremonto samushaoebi chaatara kartuli otsnebis svadasva saofise partebshi. Is rom saremonto samushaoebi management servisma kartuli otsnebis ofisebshi martlas ganakhortsiela kuidasturoben koalitsia kartul otsnebashi. Mati ganchadebit management servisma ara shemotsiruloba aramet finansurat momgebiani samushaoebi chaatara. Ეს არის პოლიტიკური წნეხის ქვეშ, პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების პარტიების მოქცევის მცდელობა და მიზნად ისახავს იმას, რომ აი ეს გაძლიერებული სახალხო მოძრაობა, რომელსაც დღეს აქვს ადგილი ქართული ოცნების სახით, აი ამგვარი ადმინისტრაციული მეთოდებით იყოს ჩახშობილი. ფებრუარში რაღაც ჩატარდა, ესე ვთქვათ, სარემონტო სამუშაოები, როგორ თავად აღნიშნავენ და ჩვენ ამ კოალიციას შეუერთდით. Ჯერობი და არაოფიციალურად ბარაში ერთებულები ვართ, რა თქმა უნდა. მაისის თვეში ეს რაღაც წარმოუდგენელი ცინიზმია. Koalitsia kartul otsnebas gadaqvetilebis gasachivrebistvis 48 saati aqvs. Tu ki saapelatsio sasamartlo sakhalakos gadaqvetilebas dalashi datoebs, tankhis gadaukhtelobis shemtkhovashi 6-ve partiis sabanko angarishebi daqadaqdeba. Normalurat es autsrebeli ar unda gasachivrebdes, albot gasachivrebdeba, ro nakhot im sasamartlos gadaqvetilebis shemdeg upro partiebi tavat gaaketeben ganzkhadebebs juristebi upro sarets partiebis gaaketeben ganzkhadebebs shemdegi gzebi da mokhvedebebi raas. Dar ce bătuare s-a arcem nu procese vis mimo coaliția cartul oțne va și ce mavali politicuri partiebi este da ahloebit ertuirea și gairpleva. Astuara, coaliția cartul oțne va și ne gansac mete sa ministra și informatorebi. Da plop stuara opozițiuri de la operatiul informație. Poliția ta moscă de stelo bise da gada bire bis pralda vitau su pali democrate bis orice euri da acau. Stră și ne gansac mete sa ministrom parului video ce ne teri gaurță la saat spet sam sahuri scopili tanam șomeli și ne gansac mete sa ministros contra da zorui tanam șomeli finansuri ana zgaure bise da usar tro bis garantie bis ana sot sa ministro dan informații smito de bastros. Coaliția gaurțele bul video masalas moric provocația suțoleps.
Samarta Damsavebi, coaliția cartuliot nebisteurept, cine gasa cmete sa ministros contra dezvervista anapsomlis, caha bagaturia, zgada birebasada, moschidua și adana șauleben. Adgili conda, polițist anapsomlis, moschidus stelobas, da, da, stelobas, moctari comisia actuală, tehnicul sa șaulebit, ratamas da, fixire bine, spas cu operatorul samzebro, holistibe. Merabișul își sutrebă parul video ce anunță că tăvțele lepșomulșit coaliției sevrebi spetsamse xuris copil tânem șomulz. Informații s-a născut tânxa stava zobende xeli suplebași. Moslușem trăvași usab trăvăbit garantie epsad zleven. Și negasac pe tesa ministrul informației, ce anunță și Mohsenie Buli, Irakli Tavisupali, democrate bisliderii, Irakli Alasania, cartul Ocneba și coaliției Sevta Dagavebas, Heli Suplebis Moric, provocația de apaseben. Chuen Twis, aseti informație bis, interesul Araris, da, aseti Xahit informație bis, Mopoebas, Chuen Arvețevit. Cartulii Ocnebis Evris, Irakli Sesia și Ulis Kmit, și negasac pe tesa ministrul, Irveli, provocații Ulim Steloba, polițial Kurtanidis Mimar Zezolaiko. Rugurcians, Sagamudzevoia, Uccabevi, Romlevi, Chichi, Moexnen, Sheitsadnen, Meore Pacti, Tarmoichne, Sazugadoevicis, Rata Amit, Sazugadoevicis, Kakibue, Iluzia Sheiknat, Romtis, Costa Cartulios, Nebia, Aisti, Sakmevi, Tarestakavul. Irakli Pertenavas, Dazura, PPS, Bralizan, Kicebishem, Tovașis, Sisli, Samartlis, Codexis, Samas, Oddame, Tormete, Muhlis, Pirvelina, Telit, Gaa, Samartleben, Rats, Mohelis, Anmastan, Gata, Nebrebuli, Pirismir, Upleba, Mosilebis, Borot, Gamu, Enebas, Gulis, Mobza, Jarimas, Ansam, Flamde, Patim, Roba, Situalis, Sineps. Ხელისუფლება მზადარის მასკერის პრინციპთან დაკავშირებულ საკანონმდებლო ცვლილებებში თითქმის ყველა შენიშვნა გაითვალისწინოს გარდა სავალდებულო ტრანზიტის მოქმედების ვადისა. ცვლილებების ჯერ კიდევ სამუშაო ვარიანტი არ არის განსაზღვრული, თუ რა სახის სანქცია დაეკისრება საკაბელო კომპანიებს, რომლებიც უარს იტყვიან საერთო მაუწყებლობის ლიცენზიის მქონე ტელევიზიების პაკეტში ჩასმაზე. ასევე გაურკვეველია რა ბედიელის ტელეკომპანია კავკასიას, რომლის მაუწყებლის არეალი მხოლოდ თბილისზე ვრცელდება. Are să aici trebuie momentul de a găsi evită. Ce este ba poziția de ce jere bata formulare de vista axlui ba. Dar ce este ba vadis să aici mai ar fi propriu. Hansli va ba principiul smocme de vista. Mascarii principiul smocme de vista. Sunda ca izardos. Să cânăm de blocul slujbe vid. Gatul este nebuli. Perioada să aici chiar asam toarba organizației. Ptan chiar și slujbe și auta cum va vista or mize zadicța. Eșen ghe bas munatile vise a cabelo companie vise. Da vode bule vise a aici cu aguarat armoid ginat. Când s-a ieșit zogadat cu trudit, în masrom, m-au scăpat și s-au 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 scăpat Eșen Ghebastina da debit, Isa Gabelo companie Birumla vis televizie, spacaci arciartaven, Birolger Zeus da hutia tasit, meuretki samuzat hutmetia tasilaritum da daijari mebinat, Martul Gunci Picroberum amșen hoași sancții, umagle zomat și sazlua, autorizații zgau pe bațchei Ignaz Gamuke nebuli. Sancții biscațerează de aseve, procedurile biscațerează, vârsta taruții, fără aze și eptan hutebit, tunța, cargiarum, amimarturile biciun sau barscalabzire. Dreamandel, sa comitetul Mosminaze, da, isua telecompania Caucasii Sakithic. Ar să bulim formulile bit maskeris, principii masar și ehe, baradgan, holot, pilize, mautrevops. Mesame, sectorul Magamu Savali, Amșen Tchova și Cipova. Ești în stava zoben, rom, garda sateliturii mautreblisa, este formulile bai os, rom, im mautreblis, im serto mautreblis, rom, lepsat, act, sacartolos musahleobis, ragața procent de medita parva. Mie ce ta sa mastkerši mă nățile obisa șoleba. Da, aia procentul oba și Caucasia hteba. Anu ce angoac ce tocan schoibul statusi, ce n-ar ortarți naționalurii mai uțlebeli, mai gram arțu ar ortarți regionului mai uțlebeli. Parlamentul mastkeris princip tanda ca și rebus, sa ca nu de blot, schulebe, smomu, cu iras de amchiceps. Olertiani eronului gamuțtăbiți, răba pirului gamuțtă, abiturientă, ma cartul ne-a sădat literatura și unde cea baron gamuțtă, rvasează, dai, răba ertiani eronul teste, biromlebiți, poliții samartoloi și nehebahual, gamuțtis, dați, răbam de ram de nimețutit, adrec, amere, bismetol, ureobis, coșca, ihsneba.
ერთიან ეროვნულ გამოცდებზე 35000-ზე მეტი აბიტურიენტი დარეგისტრირდა. Გამოცდების წინადღეს განათლების მინისტრი მაღალ კონკურენციაზე საუბრობს. Გამოცდების ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი კი უსაფრთხოების ზომებზე. Ტესტები არის დაცული, მოგეხსენებათ, რომ მათი ადგილმდებარეობა არის ქალაქ თბილისში, მთავარი სამმართველო პოლიციის, ასევე რეგიონებში მთავარი სამმართველო და ეს ტესტები უშუალოდ გამოცდის დაწყების წინ გაიხსნება სწორედ უშუალოდ კამერის მეთვალყურეობის კამერის ადგილას. პირველად საქართველოს ისტორიაში არის ძალიან მაღალი კონკურსი საბუნებისმეტყველო და სამედიცინო ფაკულტეტებზე. მხოლოდ სამხედრო აკადემიის სამხედრო ინჟინერიის ფაკულტეტზე არის 70 ბავშვი კონკურსი ერთ ადგილზე. Განათლების ექსპერტი ნინო გოგუაძე აცხადებს, რომ ერთიანი ეროვნული გამოცდების ცენტრის ხელმძღვანელად დეკანოიძის დანიშნვის შემდეგ განათლების სისტემა ერთ დიდ ჩაკეტილ სფეროდ იქცა და გამოცდების მაღალ დონეზე ჩატარებას ეჭქვეშ აყენებს. ეროვნულ გამოცდების ცენტრს მთლიანად კუდი და სოდი აკონტროლებს. ასე რომ მე, როგორც მოქალაქე, რა თქმა უნდა, ეროვნული გამოცდების შედეგების მიმართ მექნება ძალიან გონივრული ეჭვი, რომ ეს გამოცდები ვერ იქნება ჩატარებული მაღალ პროფესიულ დონეზე, მაგრამ ინფორმაციის იქიდან გამოტანა იქნება შეუძლებელი. წელს აბიტურიენტებს პირველად უწევთ შვიდის ნაცვლად 20 სასურველი ფაკულტეტის არჩევა. წელს პირველად იურიდიულ და სამედიცინო ფაკულტეტებზე მინიმალური კომპეტენციის ზღვარი 10%-ით გაიზარდა. Მე ვავარებ სამედიცინოზე და დიდი იმედი მაქვს, რომ მოხვდები სახელმწიფო სამედიცინოში თბილისში. Გამოცდების შედეგები ოქტომბრის ნაცვლად 25 აგვისტოს გამოცხადდება. Საგამოცდო მოდელი კი, რომლის მიხედვითაც აბიტურიენტებმა 8 საატესტატო და 1 ეროვნული გამოცდა უნდა ჩააბარონ, მომავალ წელს ამოქმედდება. Ფოთის სანაპიროს ზღვა უტევს ექსპერტების გაცვლით წყალმა უკვე 600 ჰექტარზე მეტი ტერიტორია მიიტაცა. Ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლების სასწრაფო ღონისძიების აუცილებლობაზე საუბრობენ. Საფრთხე ემუქრება ფოთის პორტსაც, სადაც სპეციალისტების გათვლები წლების შემდეგ შესაძლოა დიდი გემების საერთოდ ვერ შევიდნენ. Კუნძულის უბანში ზღვა ხმელეთზე დაახლოებით 90 კილომეტრი შეიჭრა. Მოსახლეობა იმ პერიოდს იხსენებს, როდესაც ახლანდელ სანაპიროზე დასახლებული ქუჩები იყო. Cine a perioadă, mă, vici, e titru, ca uri halki, snat ca mitru, s-a scha, ipodromit copilul, a kedă, mosahle obat copilul, da. Mere, gai, hizna, mosahle obat, am o vida, zgua, da, ma, zdroze tu ar mihedă, gava, kida, e gerberdianski scucea zic neba male. Ak, uri quartali, okido, da, ikida modio, da, e se ghi cucea, cueni cucea. Cueni cucea modio, da, urtam, da, gogoli sah. Bevri sahle, ce e goda, nu sunt. Zgui specialiști, Cemal Gersamia, romanic potis porci, tlebis ca nolova și acurde bodă, da si lui dinamica sambobs, rom șesa zloa o hlos momol și navsat gurma didigeme bis mireba begar șes los. Mai kneba ara navsat guri, mai kneba jah klubi. Amitom ragaca, ahali unda vigonu dro, ragava ketot. Da es șanapiro ahla rochans. Ho, ager tu ar vigonu ne dragaca da argava magret. Am შანაპიროს იარა ყველაფერს შეიღებს აქედან ზღვა. Რომელ ინდუსტრიულ ზონეზეა საუბარი, რომელ ეკონომიკურ განვითარებაზეა საუბარი, როდესაც ელემენტარულად ხელისუფლება და სახელმწიფო არ ფიქრობს, რომ თავისი ბუნებრივად დაიცვას ის ადგილები, ის ზღვისპირეთი, რომელსაც ფაქტიურად ჩვენ კარგავთ. Საკრებულოს ინფრასტრუქტურის კომისიის თავმჯდომარე გოჩა დოლაბია ცენტრალურ ხელისუფლებას პრობლემის მოგვარებისკენ მოუწოდებს. Უცხოეთის ამბები სირიაში მეამბოხები პროსამთავრობო ტელევიზიას დაესხნენ თავში. Ერთებული შეიარაღებული პირები ტელეკომპანია ალ იხაბიაში შეიჭრენ და სამი თანამშრომელი მოკლეს. შემდეგ კი საინფორმაციო სამსახურის სტუდია დანაღმეს და ააფეთქეს. ოპოზიციის განცხადებით ტელეკომპანია მთავრობის პროპაგანდას ეწეოდა და დეზინფორმაციას ავრცელებდა. ნამდვილი სასაკლაო მოაწყო, ჟურნალისტები და ტელევიზიის თანამშრომლები დახოცეს, რაც მოხდა საშინელებაა. Dimitri Medvedevის სამუშაო ვიზიტით კიევში იმყოფება რუსეთის პრეზიდენტი, რუსეთ-უკრაინის ეკონომიკური თანამშრომლობის კომიტეტის ხდომას ესწრება. უკრაინის პრეზიდენტთან შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა ორ ქვეყანას შორის სავაჭრო და ეკონომიკური თანამშრომლობაა. პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია გაზპრომსა და ნავთობგაზ უკრაინას შორის 2013 წელს გაზის შესყიდვაზე შეთანხმების შესახებ, რომლის მიხედვითაც მაღალი ფასის გამო უკრაინა რუსეთისგან ხელშეკრულებით გათვალისწინებული 52 მილიარდი კუბური მეტრის გაზის ნაცვლად 27 კუბურ მეტრს შეიძენს. სულ თქვენთან ფართოდ განვიხილო ის საკითხები, რომლებიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია.
პირველ რიგში ეს ეხება სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებს. Რა თქმა უნდა, არ უარყოფ, რომ გაზის პრობლემა კვლავ მაღელვებს. Конечно, сейчас ახლა მნიშვნელოვანია გავაგრძელოთ წინსვლა თანამშრომლობის იმ მიმართულებით, რომელიც საპრეზიდენტო და სამთავრობო დონეზე ერთად განვიხილეთ. ტექნოლოგიური თანამშრომლობითა და ახალი საწარმოების შექმნით დაწყებული და ენერგო თანამშრომლობის, მათ შორის გაზის რთული საკითხით დასრულებული. დარწმუნებული ვარ ამაზე დღეს ვისაუბრებ და რა თქმა უნდა, ამ თემაზე საუბარს პრემიერ-მინისტრ აზაროვთანაც გავაგრძელებ. Კვიპროსი ევროპას დახმარებას სთხოვს დეფოლტის ასაცილებლად ქვეყანას 10 მილიარდი ევრო ესაჭიროება, რაც ეკონომიკის საერთო მოცულობის ნახევარზე მეტია. კრისტიან დაკავშებით გერმანული ტელევიზიის შეკითხვას დღეს ქვეყნის პრეზიდენტმა პროვოკაცია უწოდა. Dominos principii გრძელდება საბერძნეთის, პორტუგალიის, ირლანდიისა და ესპანეთის შემდეგ, კვიპროსი ევროზონის მეხუთე ქვეყანაა, რომელიც დახმარებას ითხოვს. Პრობლემა 3-4 წლის წინ უნდა გადაეჭვიდათ, როდესაც ბანკებსა და ხელისუფლებას პრობლემები შეექმნა. დიდხანს ვანდომებთ კრიზისის აღმოფხვრას. სიტუაციის ასეთი განვითარება არავის მოსწონს. სასურველი შედეგის მისაღწევად ძალიან რთული სამუშაო იქნება შესაძლებელი. Ეკონომისტების განგარიშებით ხმელთაშუა ზღვის პატარა კუნძულოვან სახელმწიფოს, სადაც 1.200.000 ადამიანი ცხოვრობს დახმარების სახით, 10 მილიარდი ევრო ესაჭიროება, რაც ქვეყნის ბიუჯეტის ხარჯვითი ნაწილის დონეა. I think 10 billion covers them for 3. 10 მილიარდი ევროდან პირველ რიგში თანხა კვიპროსის სახალხო ბანკს უნდა მოხმარდეს, რომელიც ქვეყანაში სიდიდით მეორეა. ვალების გასასტუმრებლად კი 2 მილიარდი 500 მილიონი უნდა დაიხარჯოს. ეს თანხა კვიპროსს საკრედიტო ისტორიის გაუარესებისგანაც იხსნის. კვიპროსის პრეზიდენტი დღეს გერმანელი ჟურნალისტის შეკითხვამ გააღიზიანა. ტელეკომპანიას ZDF-ის კორესპონდენტი დაინტერესდა, იყიდება თუ არა კუნძული ფინანსური კრიზისის გამო. Კვიპროსი არ იყიდება. კვიპროსელ ხალხს ღირსება აქვს და ნუ გამომიწვევთ ასეთი პროვოკაციული შეკითხვებით. კვიპროსისთვის დახმარების გამოსაყოფად პარიზში ევროკავშირის ფინანსთა მინისტრები დღეს შეხვედრას გამართავენ. 50 წლის ნამუშევარი ერთ წიგნად სახელმწიფო უნივერსიტეტში დღეს მწერალ ბესიკ ხარანაულის კრებულის პრეზენტაცია გაიმართა. შემოქმედს, რომელსაც 20 მეტი პოეტური კრებული და ორი პროზაული ნაწარმოები აქვს შექმნილი, მიღებული აქვს არაერთი ლიტერატურული პრემია. 2011 წელს ბესიკ ხარანაული ნობელის პრემიაზე იყო წარდგენილი. ყოველი დილა გაზაფხულია, რადგანაც იგი არ არის გუში. ლექსი პირველად როდის დაწერა არ ახსოვს. ამბობს, რომ პოეზიაში მის პირველ ნაბიჯებს დედა ინიშნავდა. ჩემი არსებობის გამოხატვაა ჩემთვის. ბორკილებს მაგალითად ამ ჩვენერად ვიცილებ ხერხ. ბორკილებიდან თავის დაღწევისა და ჩარჩოების მსხვრევის თავისებური მეთოდები აქვს. როგორც გვითხრა, ამ საქმეში დაუსტატებელია და თავს ყოველთვის უპრობლემოდ ართმევს. სწორედ ბესიკ ხარანაულის პოეზია იყო აი ის ჭეშმარიტი მხატვრული შემოქმედება, რომელიც ხარკს არ უხდიდა საბჭოთა ეპოქის ლიტერატურას. მისი ნაწარმოებები მრავალ ენაზეა ნათარგმნი. ლიტერატურულ წრეებში ბესიკ ხარანაულს ლექსის ნოვატორადაც მიიჩნევენ. საერთოდ ძალიან ძნელია პოეტისთვის თავისი აი საკუთარი პოეტური ცნობიერება რო დაადგინოს. 20 მეტი პოეტური კრებულის ავტორმა 50 წლის ნამუშევარს ერთ სქელტანიან წიგნში მოუყარა თავი. ბესიკ ხარანაულის ახალ კრებულში პოეტის 400-ზე მეტი ლექსია შესული. 1954-დან 2005-მდე შექმნილი ნაწარმოებები არის ამ წიგნში თავმოყრილი. პირველი რეგიონი თებერვალი ჭალები, ძალიან ცნობილი ლექსი, რომელსაც შეიძლება ითქვას კითხვის ხარანაული. Poeti, რომელიც დროს და ჟანრებს არ ცნობს, ამჟამად წიგნ კონცერტზე მუშაობს. მიაჩნია, რომ პოეზია კონცერტის გარეშე არ არსებობს. ბესიკ ხარანაულის ახალ წიგნს მკითხველი უახლოეს მომავალში იხილავს. არც ერთი კლუბით, არც ერთი გროშით, არც ერთი ღერით, არც ღონითა და არც აჭკუით, ერთი ცრემლით მეტი ვარ თქვენზე. Da, bolos, Gogi ახალკაცი თავისი მატრიცით. Თავარი თემების და სტუმრების შესახების თავად ისაუბრებს Gogi საღამშვიდობს. საღამშვიდობის ანათია, დავიწყებ დღევანდელი მოვლენებით, კერძოდ საქალაქო სასამართლომ ქართულ ოცნებაში შემოვალი 6 პოლიტიკური პარტია. Არ გაგიკვირდებათ ალბათ და ჯარიმა, თლიანი ჯარიმა 2.383.000 ლარს შეადგენს. თინა ხიდაშელი იქნება ჩვენი სტუმარი. შემდგომ ნაწილში ვისაუბრებთ კვლავ მასტკერის პრინციპზე. პარლამენტმა უკვე დაიწყო კანონპროექტ ჩიცვლებების განხილვა, თუმცა საზოგადოებრივი და მედია ორგანიზაციები ეწინააღმდეგებიან ვერსიას, რომელიც უმრავლესობამ წარმოადგინა, რა კონკრეტულ საფრთხეებს და რა კონკრეტულ პრობლემებს შეიცავს ეს კანონპროექტი. ვახტანგ ხმალაძე იქნება მატრიცის სტუმარი და გადაცემის ბოლოს ვესტები შევაფასოთ პოლიტიკური პროცესები, რომელიც ქვეყანაში მიმდინარეობს, პოლიტიკური რამას საყვარელი ძე იქნება მატრიცაში.
Adlobă de țară, de abia halcatis matrița, halia în bis de asul la vista navegava etherși. Când urabdit metrăs hrasaze, natia la zășul tenertat, mehalam de gem și de obișnuit.